გამარჯობა. მე ვარ თამთა სანიკიძე. სტუდიაში შესვლის წინ ერთი დაუწერელი წესი მაქვს, რომელიც ყოველდღურ ჩვევად მეკცემ. ყოველთვის, როცა კამერის წინ წითელი შუქი ირთვება და ყურში საინფორმაციო გამოშვების დაწყების ხმამ ესმის, წარმოვიდგენთ და საკუთარ თავს განვაწყობ, რომ ეს არის ჩემი პირველი ეთერი. ამ განწყობი და დამოკიდებულებით ვიწყებ ყოველი საკადროს კითხვას და წარმოვიდგენ, რომ მაყურებელს პირველად ვაცნობ საკუთარ თავს. ანუ ის პირველად მხედავს და პირველად ისმის ჩემს მიერ დაწერილ ტექსტებს. შესაბამისად იზრდება მობილიზების და პასუხისმგებლობის ხარისხი, რა დროსაც შეცდომის დაშვების უფლება არ მაქვს. არ არსებობს ეთერი, რომელსაც შემდეგ გადახოვის ფუნქციის გამოყენებით არ უყურებ. ვიღებ ფურცელს და ცალკე წერ შენიშნებს, რომლებიც შეიძლება უკავშირდებოდეს არასწორ მიმიკებს, ინტონაციას, ხმის ტემბრს, საკადრო შინაარს, ან უბრალოდ ფორმას. რაში მეხმარება ასეთი მიდგომა? მსგავსი მიდგომა მეხმარება პროფესიულ ზრდაში, რადგან ყოველი შემდეგი დღე ქაღალზე მონიშნული ან უბრალოდ გონებაში ჩაბეჭდილი შენიშვნების გამოსწორებას ეთმობა. ასე გრძელდება უკვე წლებია და დღეს, როცა ამ პროფესიაში ყოფნის უკვე მე-16 წელი დაიწყო, თამამად და დარწმუნებით შემიძლია ვთქვა, რომ ეს პროფესია ჩემ ცხოვრების განუყოფელი ნაწილია და რომ წლების წინ მიღებული გადაწყვეტილება იყო სწორი. პროფესიის არჩევა მარტივი არ ყოფილა. ბავშვობაში მსახიობობაზე ვოცნებობდი, ჟურნალისტიკაზე ფიქრი კი 15 წლის ასაკში დავიწყე, რასაც თავისი გარემოებები ჰქონდა. მე ვარ 90-იანების თაობა და შესაბამისად ღრმა ბავშვობაში ტელევიზორის ყურებისას მრავალფეროვანი არჩევანი არ მქონია. 90-იანების ბოლოს ქართულ ტელესივრცეში გაჩნდა ახალი სივრცე, ტელევიზია, რომელმაც თავისი მუშაობის გამორჩეული სტილი და ახალი ამბების გაშუქების მკვეთრად გასხვავებული ხელწერით ავტორაზე განსაკუთრებული შთაბეჭდილება მოახდინა და მეც ერთგულ მაყურებლად მაქცია. ახალმა სატელევიზიო სტილმა ბნელი 90-იანების ბოლოს, როცა პიროვნებად ვყალიბდებოდი და პროფესიული არჩევანის გაკეთების დროც ახლოვდებოდა, დამაწყებინა ფიქრი ჟურნალისტიკაზე. მე იყო გრძელი გზა ამ პროფესიისკენ. სტუდენტობის პარალელურად სტაჟირება, ახლაც კარგად მახსოვს პირველი გადაღება, თუ როგორი დაბნეული ვიყავი, როცა გამაგზავნეს სასამართლო პროცესის გასაშუქებლად. შემდეგ კონკურსში გამარჯობა პირველ არხზე, სხვადასხვა თემატიკაზე მუშაობა, თუმცა გული ყოველთვის პოლიტიკური ამბებისკენ მიწევდა, რის გამოც წელიწადნახევრის შემდეგ მუშაობა ტელეკომპანია მზეში განვაგრძე. პოლიტიკური მოვლენების გაშუქება ყველაზე მთავარ დეტალებზე და ფაქტებზე კონცენტრირება და მაყურებლომდე ობიექტურად და საინტერესო ფორმით მიტანა ჩემი ყოველდღიური რუტინის შემადგენელი ნაწილი იყო. მზეზე გატარებულმა ორმა წელმა პოლიტიკურ თემებზე მუშაობის ყველაზე დიდი გამოცდილება მომცა და საბოლოოდ გამიმყარა აზრი, რომ პოლიტიკური ჟურნალისტიკა ჩემთვის ყველაზე საინტერესო მიმართულება იყო. მზეზე მუშაობის დროს პოლიტიკური მოვლენების გაშუქების პარალელურად ვმუშავე არაერთ ცხელწერტილში, საოკუპაციო ხაზთან, იქ მიმდინარე მოვლენების გაშუქება მაშინ თითქმის ყოველდღიურ რეჟიმში მიწევდა. მთავარი, რაც ამ პროფესიაში დასამკვიდრებლად არის აუცილებელი, ეს არის რისკების და საფრთხების ადეკვატურად გაანალიზება, შეფასება და კრიზისულ სიტუაციებში მოვლენების სწორად და სწრაფად აღქმა, ასევე ადეკვატური მოქმედებების უნარი. ამ სფეროში მუშაობასთან არაერთი რისკი და საფრთხე ახლავს და ზოგჯერ რისკზე გვიწევს წასვლა, თუნდაც ერთი კადრის მოსაპოვებლად. ამ ხრევ განსაკუთრებით დასამახსოვრებელი აღმოჩნდა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მუშაობის გამოცდილება. ჩემი კარიერის განმავლობაში მარტო ცხინვალში ორჯერ მომიწია ჩასვლა და ორივე შემთხვევაში რეპორტაჟი უკავშირდებოდა კონკრეტულ პრობლემას, როგორც მახსოვს, ეს იყო წყალმომარაგების პრობლემა, რომელიც საოკუპაციო რეჟიმის გადაწყვეტილებით იყო კიდევ უფრო მეტად გამწვავებული და მიზანმიმართულად არ გვარდებოდა. ასეთ დროს საკუთარი და მთელი გადამღები ჯგუფის უსაფრთხოებასთან ერთად ბუნებრივია ვცდილობდი, რომ რაც შეიძლება სრული სიცხადით აღმეწერა ოკუპირებულ ქალაქში არსებული მძიმე სოციალური ფონი და ვითარება. ასე მოხდა 2008 წელსაც, ომის დასრულებიდან ორი თვის შემდეგ, მაშინ უკვე იმედის ჟურნალისტი ვიყავი, კარალეთიდან რუსული საოკუპაციო ძალების გასვლის პროცესის გასაშუქებლად გამგზავნეს. კადრები ყველა ტელევიზიამ გადავიღეთ და არაფერი განსაკუთრებული მაშინ მასალა არ მქონია, თუმცა მალევე გავიგეთ, რომ გორის რაიონის იმ სოფლებში, რომლებიც საომარი მოქმედებების შემდეგ რუს სამხედროებს ჰქონდათ დაკავებული, მოგვეცა შესვლის
და მუშაობის უფლება. ანუ მოგვეცემოთ და გადაღების უფლება, თუმცა ბუნებრივია, ყოველ გავაცნობიერეთ, რომ რისკი და საფრთხე იყო ძალიან დიდი, რადგან ტერიტორიების ნაწილი შესაძლოა ყოფილიყო დაანახმული. Ამ საფრთხეების არსებობის მიუხედავად, ჩვენი გადამღები ჯგუფი ტყვეოსა და ერგნეთში ერთ-ერთი პირველი შევიდა და ახლა ზუსტად მახსოვს, როგორი მძიმე რეალობა დამხვდა მაშინ. Ანუ ამ რეალობის სიტყვებით გადმოცემა იყო უბრალოდ შეუძლებელი. გადავიღეთ ნანგრევებად ქცეული სახლები, გაძარცვული შენობები, მოროდიერობას გადარჩენილი საყოფაცხოვრებო ნივთები. მაშინ ჩვენს მუშაობას თან ახლდა უამრავი რისკი, თუმცა ნანგრევებად ქცეულ და პრაქტიკულად მიწასთან გასწორებულ სოფლებში პირველი კადრების გადაღების სურვილმა ბუნებრივია გადაფარა ყველა შიში და საფრთხე. ამავდროულად მალევე, დაახლოებით ერთ თვეში, აღმოჩნდა სოფელ გუგუტიანტკარში, ანუ უნდა გადამეღო მის შემდგომი ვითარება, თუ რა მდგომარეობაში იყო. დასახლება და რა პირობებში უწევდათ იქ მცხოვრებ ადამიანებს ყოფნა და მაშინ ეგრეთ წოდებული სტენდაპის ჩაწერის დროს გავიგე ხმა, აღმოჩნდა რომ საცხოვრებელ ცალს ესროლეს ოკუპირებული ტერიტორიიდან. ბუნებრივია აღმოჩნდა ძალიან დიდი საშიშროების წინაშე და აი ამ დიდი საფრთხის მიუხედავად ჩემი და ოპერატორის მთავარი ამოცანა და მიზანი იმ მომენტში იყო ნატყვიარე ადგილის რაც შეიძლება სწრაფად გადაღება. Ანუ რისკები ამ საქმეს და ჩვენს პროფესიას ახლავს მუდამ, ყოველ წუთს, ყოველ წამს, თუმცა მთავარი არის რომ ვიყოთ ობიექტურები, ფაქტები ავსახოთ შელამაზების ან დამახინჯების გარეშე, მაყურებელს უჩვენოთ ამბის ყველა მხარე და მივცეთ მას დასკვნის პირადად გაკეთების საშუალება. ეს არის ის მთავარი პრინციპები, რომლებიც გადასაღებველზე თუ სტუდიაში მუშაობის დროს არის ჩემი მთავარი ორიენტირი და პრიორიტეტი. ამხრივ ყველაზე დიდი გამოწვევები უკავშირდებოდა მეცხრე არხზე მუშაობის პერიოდს, ქვეყანაში არსებული იმდროინდელი დაძაბული ვითარებისა და მკვეთრად პოლარიზებული პოლიტიკური გარემოს კონტექსტში. ეს იყო ურთულესი წელიწადნახევარი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ჩემს პროფესიულ საქმიანობაში აღმოჩნდა გარდამტეხი. დევნის სახელისუფლებო ზეწოლის უკიდურესად დაძაბული წინასაარჩევნო გარემოს ფონზე მოვლენების ობიექტურად გაშუქებას და ქვეყანაში არსებული რეალობის სრული სიზუსტით ასახვას ახლდა თან უამრავი რისკი და გამოწვევა. 2013 წლის შემდეგ უკვე საზოგადოებრივი მაუწყებლის მთავარი საინფორმაციო გამოშვების წამყვანი ვარ. მიმყავს ყოველ დღე საღამოს 9-ზე ახალი ამბების მთავარი გამოშვება და პერიოდულად მეძლევა შესაძლებლობა რომ მიმდინარე მთავარი და აქტუალური თემების სტუმრებთან ერთად განვეხილო. მოკლედ, ბოლო 15 წელში ყველა იმ ტელევიზიამ, რომელსაც ჩემი ცხოვრების სხვადასხვა ეტაპი დაუკავშირე, გადასაღებ ველზე თუ სტუდიაში, ახალი ამბების გამოშვებებსა თუ პოლიტიკურ ток-შოუებზე მუშაობის კუთხით უდიდესი გამოცდილება შემძინა. ბუნებრივია პროფესიული ზრდა და განვითარება საკუთარ თავზე, ყოველდღიური მუშაობა და მუდმივად სიახლეების ძიება ისევ გრძელდება წინ არაერთი გამოწვევა.